Tavrobe, საქალაქთაშორისო გზართა გადაყვანის რეფორმას გეგმავს, რომელიც რამდენიმე ეტაპად განხორციელდება. Დოკუმენტს პარლამენტი სავარაუდოდ საშემოდგომო სესიაზე დაამტკიცებს და სწორედ ამ პერიოდიდან შეიქმნება საჭიროება, რომ აღირიცხოს ყველა ის ოპერატორი და ავტოსადგური, რომელიც ბაზარზეა. ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებული დოკუმენტის დეტალებზე და ავტოსადგურების ვალდებულებებზე თათია გააგრძელებს ახლა საუბარს, რომელიც საქმე ინდილას პირდაპირ ეთერში უკვე შემოგვიერთ და თათია დილამშვიდობისა. Დილამშვიდობის, ამივე სალმების, საქმე ინდილის მაყურებელს, დიახ, ეკონომიკის სამინისტრომ საქალაქთაშორისო მგზავრთა გადაყვანის შესახებ დოკუმენტზე მუშაობა შეიძლება ითქვას, რომ დაასრულა და ის რამდენიმე ეტაპს გულისხმობს, როგორც ეკონომიკის სამინისტროს ტრანსპორტისა და ლოგისტიკის განვითარების პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ერეკლე კეჟერაშვილი კომერსანთან აცხადებს რეფორმის დაწყებას წინ უძღოდა კვლევები, რომლის ფარგლებში შემუშავდა დოკუმენტი, რომელიც სექტორზე განხორციელებული ინტერვენციების შესაძლო გავლენებს აფასებს. სამინისტროში ამბობენ, რომ რეფორმა რამდენიმე გარდამავალ ეტაპს მოიცავს ინიციატივის სახით ის პარლამენტს საგაზაფხულო სესიების მიმდინარეობისას წარედგინება, თუმცა მოლოდინია, რომ საშემოდგომო სესიაზე დამტკიცდება. Სწორედ ამ პერიოდიდან შეიქმნება საჭიროება, რომ აღირიცხოს ყველა ის ოპერატორი და ავტოსადგური, რომელიც დღეს ბაზარზეა. Მოთხოვნებს შორის იქნება ის, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალებას ტექინსპექტირების გავლის ვალდებულება დაეკისრება და მძღოლებთან მიმართებით კვალიფიკაციის საკითხი დადგება, რაც ცხადია, რომ ახლაც სავალდებულა, თუმცა პრაქტიკაში ამის კონტროლს და მონიტორინგს არავინ ახორციელებს. ეკონომიკის სამინისტროს გათვლით აღნიშნული პროცესი 2024 წლის 1 მარტამდე დასრულდება და უკვე ამის შემდეგ დაწესდება გარდამავალი ეტაპები იმისათვის, რომ ავტოსადგურებმა სრულად მოაწესრიგონ ინფრასტრუქტურა, რაც გულისხმობს მოწესრიგებულ ბაქან საპარკინგი ადგილებს, როგორც მომხმარებლებისთვის, ასევე ავტობუსებისა და მიკროავტობუსების წინასარეისო მომსახურებისთვის, სალაროს, მძღოლთა მოსასვენებელ ადგილს, მგზავრთა მოსაცდელ სივრცეს, ზოგადად დაცულ სანიტარულ ჰიგიენურ მოთხოვნებს. Ავტოსადგურები დაიყოფა სამ კლასად. Პირველი კლასის ავტოსადგურს ექნება უფრო მეტი ინფრასტრუქტურული მოთხოვნა წაყენებული, შემდეგ მოყვება მეორე მესამე კლასის ავტოსადგურები, რომელთა შედარებით მცირე და მარტივი მოთხოვნები ექნებათ. დასაკმაყოფილებელი ეს იქნება დამოკიდებული იმაზე, თუ რომელ ქალაქში მდებარეობს, რა მასშტაბის მგზავრს შეიძლება მოიმსახურონ და რა სახის მგზავრთა გადაყვანას ახორციელებს ავტოსადგური, მხოლოდ შიდა სახელმწიფოს თუ საერთაშორისოს. საერთაშორისო რეისის განხორციელება შესაძლებელი იქნება მხოლოდ პირველი კლასის ავტოსადგურიდან, განმარტავენ ეკონომიკის სამინისტროში. უწყებაში ასევე ამბობენ, რომ სატრანსპორტო სექტორთან კონსულტაციები გავლილი აქვთ, თუმცა პროცესში რაიმე ფორმით ჩართულობას უარყოფენ ავტოსადგურების ნაწილთა წარმომადგენლები. დიდუბის ავტოსადგურის ხელმძღვანელი ნესტორ მიქატაძე აცხადებს, რომ კომუნიკაცია სამინისტროს შესაბამის პირებთან დაპირების მიუხედავად დიდი ხანია უკვე აღარ ქონიათ. რაც შეეხება წაყენებულ მოთხოვნებს, არსებული რეგლამენტი ავტოსადგურის მოწყობის წესის შესახებ აღნიშნულს ისედაც ითხოვს, თუმცა ამის კონტროლი არ ხდება. დღეს ავტოსადგურში ნებისმიერი ტიპის ინფრასტრუქტურის მოწყობაზე მზადყოფნას გამოთქვამენ, თუმცა მათი თქმით პროცესი მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნება აზრი, თუ კი რეფორმა აღურიცხავ ავტოსატრანსპორტო საშუალებების პრობლემას მოაგვარებს, რომელიც წილით საერთო რაოდენობის თითქმის ნახევარია. დიდუბის ავტოსადგურში ამბობენ, რომ დღიურად მხოლოდ მათი სადგურიდან ზაფხულში დაახლოებით 6500-მდე მგზავრი, სხვა სეზონებზე კი 5000-ზე მეტი პირი გადაადგილდება. Ავტოსადგურების შესახებ კანონში ცვლილების შეტანასაც ერთად უნდა განხორციელდეს ცვლილება და შეტანილიყავს ცვლილებები მგზავრის გადაყვანისა და ბარგის გადაზიდვის შესახებ არსებულ ტექნიკურ რეგლამენტში. Კერძოდ, როცა ჩვენ დღეისათვის საუბრობთ იმაზე, რომ მგზავრის გადაყვანა, საქალაქთაშორისო გადაყვანა არ არის სანებართო საქმიანობა, აქედან გამომდინარე, რასაც კანონი არ კრძალავს, ეს ყველაფერი ნებადართულია. Თუ ჩვენ დამატებითი მოთხოვნებით შევიზღუდებით ისევ და მოგვიწევს ამის განხორციელება, და თუ გარეთ ეგრეთ წოდებული აღურიცხავი მანქანები არ მოწესრიგდამს, მგზავრის გადაყვანის უფლება არ მიეცა ავტოსადგურებს და ამის საქმიანობა, ეს საქმიანობა ისევ გააგრძელოს ყველა, ვისაც მოუნდება, ეს გარკვეულწილად უარყოფითად იმოქმედებს იმ კანონზე, რომელიც მიღებული იქნება. აქედან გამომდინარე, თუ მოთხოვნა იქნება, რომ პერიოდულად შეცვლილი იქნას მანქანები და ავტოპარკი განახლებული იქნას, ჩვენ მივიღებთ ამაზე ღონისძიებებს პერიოდულად, რა თქმა უნდა, ერთ დღეში არ მოხდება, და გაუფორმებთ ხელშეკრულებებს მხოლოდ იმ ძღოლებსა და იმ მგზავრდამყარებს, რომლებიც დააკმაყოფილებენ ამ მოთხოვნებს. Reformis de atzgabis da monitoringis gadzlierebis autsleblobaze saubroben sakartvelos transportisa da gzebis mushakta probkavshirebis khamzvaneli Lavrenti Alani ambobs, rom avtosadgurebis gakhsna da mistvis doneebis minicheba sakhamtsifos kompetentsia unda iqos. Mtavar aktsents ki probkavshirebshi avtoparkis ganakhlebaze aketeben Alanias shepasebit mozdravi transportis didi natsili samgzavrot gadaketebuli saturto mikroavtobusebia, romlis chanatsloba etapobrivad unda moxtes.
საქალაქთაშორისო მარშრუტებზე არ შეიძლება ცირეტევადობის ავტობუსი, ანუ ეგრეთ წოდებული მიკროავტობუსებით გზავნით გადაყვანა. Ეს არის საქალაქო ტიპის ან ტურიზმის თვის ეს მიკროავტობუსი. Მაგრამ კიდევ უარესი, უნდა შევისწავლოთ ტიპი ტრანსპორტის, რაც ემსახურება დღეს საქართველოს მოსახლეობას, რომ 80% ეგრეთ წოდებული მიკროავტობუსები იყოს სატვირთო და გადაკეთებული არის სამგზავრო, რომელიც დაუშვებელია გზაგადახვანისათვის და ესეც უნდა მოისპოს, იხილავენ მარტო ავტოსადგური, არის საგარეუბნებო ტრანსპორტი, სავალალო მდგომარეობაში არის, აი მაგალითად ქუთაისიდან დაუშვათ წყატუბოსკენ რო წავლენ და იქ სოფლებს ვინც ემსახურება, აი ეს ტრანსპორტი არის კატასტროფულ მდგომარეობაში. Სადგურების ტრანსპორტისა და ჯამში საგზაო უსაფრთხოების გაუმჯობესება პოზიტიურად ფასდება საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის მხრიდანაც. დავით მესხიშვილი ამბობს, რომ საქალაქთაშორისო ტრანსპორტის დაახლოებით 60%-ზე მეტი ტექნოთვალიერებაზე საერთოდ არ ცხადდება, შესაბამისად რისკებს აღსრულების მექანიზმებში ხედავს და ამბობს, რომ არეგულირებლის მხრიდან მონიტორინგი უწყვეტ რეჟიმში უნდა განხორციელდეს. ამასთანავე კონტროლის ეფექტურობისთვის უმნიშვნელოვანესი საკითხია, რომ ავტოსადგურის მფლობელი და გადამყვანები სხვადასხვა კომპანიები იყვნენ, რაც მხარეებს შორის ინტერესს და კონფლიქტს გამორიცხავს. Რეფორმის წარმატებისათვის მთავარ საკითხად სახელდება ეგრეთ წოდებული ხიშნიკების პრობლემის მოგვარება, რაც ბიუჯეტს მნიშვნელოვან ზიანს აყენებს. მდგომარეობას ართულებს ის, რომ ავტოსადგურები საერთაშორისო გამოცდილების მიხედვით თავად არ არიან გადამყვანები მგზავრების, როგორც წესი, ანუ მგზავრი უნდა გადაიყვანოს სხვა კომპანიამ, იმიტომ რომ ინტერესთა კონფლიქტი, ავტოსადგური არის მაკონტროლებელი იმ სტანდარტების, რომელიც მოეთხოვება მძღოლს, შეიძლება იყოს ჯანმრთელობის მდგომარეობა, ხო, ასევე უნდა შეუქმნას მოსასვენებელი გარემო, ტექნიკის ინსპექტირება უნდა შეამოწმოს, არის თუ არა შესაბამის დოკუმენტაცია გავლილი, ხომ არ არის უსტარულად გადაკეთებული და უფრო მეტის ტექნიკის ინსპექტირების გავლის შემდეგ სადგურმა უნდა შეისწავლოს სხვა გადაკეთ და ინსპექტირების შემდეგ სატრანსპორტო საშუალება და როდესაც თავად ფლობ ახლა ამ მიკროავტობუსებს საკუთარ თავს ხوار დასჭი. Სამინისტროს ინფორმაციით, ამ ეტაპზე ბაზარზე დაახლოებით 5000-მდე ოპერატორია. რეფორმის გატარების შემდეგ მოლოდინია, რომ ბაზარი გაჯანსაღდება და ინვესტორების მხრიდან ინტერესი გაჩნდება. რაც შეეხება გაკონტროლების მექანიზმებს, ეს ორგანო ეკონომიკის უწყებაში შემავალი სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტო იქნება აღსრულების მექანიზმში, ასევე ჩართული იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროც. სახელმწიფო საქალაქთაშორისო მგზავრობის ტარიფში რაიმე ჩარევას ჯერჯერობით არ გეგმავს, თუმცა არც ის არის გამორიცხული, რომ გარკვეულ მიმართულებებზე ტარიფის სუბსიდირებაც კი მოხდეს. Ახოთ, დავალოდოთ პარლამენტში განხილვები იქნება. Მადლობა თათია ჩაფიჭაძეს.